მესამე თავის მესამე ნაწილი. ტერპიეს ამ მოსაზრებას ჩაეჭიდა ატლანტოლოგთა ნაწილი, რადგან ის მიიჩნიეს კუნძულ ატლანტისის არსებობისა და შემდგომ ოკეანეში ჩაძირვის საბუთად, მაგრამ სადღეისოდ ტერპიეს მოსაზრება უსაფუძვლოდაა მიჩნეული. მის უარყოფას დიდად შეუწყო ხელი 1967 წელს ლაპტონის მიერ გამოქვეყნებულმა შრომამ, რომლის მიხედვით ატლანტისის ოკეანის ჩრდილოეთ ნაწილში მინერალების 50% მცურავი ყინულების მიერ იქნა გადმოტანილი. შესაბამისად მინისებრი ლავის ნატეხიც ისლანდიიდან უნდა ჩამოეტანა მცურავ ყინულს იქ, საიდანაც ის კაბელის ბოლოს ამოჰყვაო. ატლანტისის ოკეანეში კუნძულ ატლანტისის არსებობის კიდევ ერთი არგუმენტი ატლანტოლოგთათვის იყო გველთევზათა საქორწინო მიგრაცია. მათი ჰიპოთეზა ეფუძნება იმას, რომ ზრდასრული გველთევზები მიცურავენ სარგასის ზღვისაკენ. იქ ყრიან ქვირითს 300 მეტრის სიღრმეზე. ანაყოფიერებენ და ამის შემდეგ მამრები და მდედრები იღუპებიან. გამოჩეკილი ლიფსიტები კი გზას გაუდგებიან. ამერიკელი გველთევზების ლიფსიტებს დიდი მანძილის გავლა არ უხდებათ, რადგან სარგასის ზღვა მათი კონტინენტის მდინარეებთან ახლოს არის, მაგრამ ევროპული გველთევზების ლიფსიტები გოლფსტრიმის თბილ დინებას მიჰყვებიან ევროპის მტკნარი წყლებისაკენ და საკმაოდ დიდ გზასაც გადიან. ამ შორეულმა და ხიფათით ახსავსე მოგზაურობამ ატლანტოლოგებს აფიქრებინა, რომ კუნძულ ატლანტისის არსებობის შემთხვევაში ევროპული გველთევზას ლიფსიტებს შორის გზის გავლა არ მოუხდებოდათ და კუნძულის მტკნარ წყლებს მიაშურებდნენ, მაგრამ შემდეგ კი, რაც კუნძული ატლანტისი ოკეანეში ჩაიძირა, გველთევზათა ლიფსიტებმა მტკნარი წყლის ძიებაში ოკეანე გადალახეს და ევროპას მიაღწიეს. ეს ცხადია ჰიპოთეზაა, რადგან გველთევზათა საქორწინო მიგრაცია მათი ინსტინქტიდან გამომდინარე ქმედებაა. ატლანტოლოგთა სხვა მოსაზრება შეეხება გამყინვარების, გოლფსტრიმის თბილი დინებისა და კუნძულ ატლანტისის ურთიერთქმედებას. ამ თემაზე მოსაზრება პირველად გამოთქვა ჰოლმა 1897 წელს, მაგრამ უფრო კონკრეტულად ამის თაობაზე ჰეგემეისტერი წერს: როგორც ჩანს, გაჩნდა რაღაც დაბრკოლება, რომელმაც სამხრეთის დინებას პოლარულ ოლქებში შეღწევის საშუალება მოუსპო. ასეთი დაბრკოლება შეიძლება ყოფილიყო მხოლოდ ხმელეთის ფრაგმენტები ატლანტისის ოკეანეში. თანდათანობით ეს ფრაგმენტები შეერთდნენ და წარმოქმნეს
მნიშვნელოვანი მასივი ოკეანეში, რომელმაც სამხრეთის დინებას სრულიად გადაუკეტა ჩრდილოეთში შეღწევის საშუალება. ჩრდილოეთის პოლარულ ოკეანეში ძლიერ აცივდა, მძლავრმა ყინულოვანმა საფარმა შებოჭა ზღვა და კუნძულები. დაიძრა სამხრეთისაკენ და დაფარა ევრაზიის და ჩრდილოეთ ამერიკის ტერიტორიები. დაიწყო გამყინვარების პერიოდი. არაფერია დაუჯერებელი იმაში, რომ ამასთან ატლანტის ოკეანეში გაჩნდა ხმელეთის ფართო მასივი, რომელიც მიღებულია იწოდებოდეს ატლანტისის მატერიკად. გადიოდა 10 წლეულები. ატლანტისმა თანდათანობით დაიწყო ნელა ჩაძირვა ოკეანის წყლებში. ატლანტისის გაუჩინარების შემდეგ ეკვატორული დინება ფართო ნაკადად წარიმართა ჩრდილოეთისაკენ და ევროპის ყინულით შემოჭრილი ნაპირებისაკენ მიჰქონდა სითბო. დაიწყო კლიმატის ინტენსიური დათბობა. ყინული დნებოდა და ჩრდილოეთისაკენ დაიხია. გამყინვარების პერიოდი დამთავრდა. ამრიგად დაუშვათ, რომ 11515 წლის წინათ დაღუპული ატლანტისი ნამდვილად არსებობდა. გამყინვარების მთელი პრობლემა მარტივდება და აიხსნება. ატლანტისი იყო გამყინვარების პერიოდის წარმოქმნის მიზეზი. ატლანტისივე იყო მისი დასრულების მიზეზიც. ეს ჰიპოთეზა შეიძლება მართლაც გამომდგარიყო გამყინვარების შემდგომ დათბობის პერიოდის ასახსნელად, რომ არა ერთი გარემოება. გამყინვარება რამდენჯერმე მოხდა და დათბობამაც რამდენჯერმე შეცვალა ის. გამოდის, რომ კუნძული ატლანტისი რამდენჯერმე წარმოიქმნა და ჩაიძირა. ცხადია, დაუჯერებელია ასეთი რამ მომხდარიყო და ამიტომ უნიადაგო ჰიპოთეზების არსებობამ მე-20 საუკუნეში ატლანტოლოგებს უბიძგა კვლავ სხვაგან ეძებნათ ატლანტისი. 1922 წელს შელტენმა გამოთქვა აზრი, ატლანტისი სამხრეთ-დასავლეთ ესპანეთში უნდა ყოფილიყო და მისი დედაქალაქი ტარტესი მდინარე გვადალკვივირის შესართავში მდებარეობდაო. ტარტესი ანტიკურ სამყაროში ცნობილი სავაჭრო ქალაქი იყო. ის რაიმე სტიქიურ მოვლენას არ დაუქცევია. უბრალოდ ძველი წელთაღრიცხვით 509 წელს კართაგენელებმა ჩაკეტეს ჰიბრალტარის სრუტე და დაანგრიეს ტარტესი. მათი მიზანი ბერძნებისათვის ატლანტის ოკეანეში გასასვლელის ჩაკეტვა იყო. განზრახვა აისრულეს და ბერძენთათვის ტარტესი დავიწყებას მიეცა. შელტენმა თავისი თეორია სწორედ ამ ფაქტზე ააგო. მისი აზრით ცნობილი ქალაქის ტარტესის მოგონება საფუძვლად დაედო მითს ატლანტისის შესახებ. შელტერის ჰიპოთეზას ბევრი სუსტი ადგილი აქვს. მაგრამ უმთავრესი ისაა, რომ ატლანტისის ისტორიამ ეგვიპტიდან საბერძნეთში ბევრად ადრე შეაღწია, კერძოდ ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნის დასაწყისში, მაშინ როცა ტარტესი კართაგენელებმა ამავე საუკუნის დასასრულს დაანგრიეს. ასე რომ ეს ჰიპოთეზა საფუძველს მოკლებულია. გასული საუკუნის 50-იან წლებში ჰერმანი მიიჩნევდა, რომ პლატონის მიერ დიალოგ კრიტიაში ნახსენები ვაკე ადგილი იყო დუბლონი ტუნისში, ქალაქ ნეპტასა და ჰაბესის ყურეს შორის შოტ-ელ-ჯერიჯში. ჰერმანი გამოთქვამდა მოსაზრებას, რომ ეს დაბლობი წყალმა კი არ დაფარა, არამედ პირიქით ზღვამ უკან დაიხია და მთელი ეს მხარე საჰარის უდაბნომ შთანთქაო. დასახლებული ადგილი სეისმურად აქტიურია და ეს ფაქტი ამყარებდა ზემოხსენებულ შეხედულებას, ოღონდ ეს ამ ჰიპოთეზის გამაძლიერებელი ერთადერთი არგუმენტი გახლავთ. ჰერმენის თეორიას რაიმე უფრო დამაჯერებელი დასაბუთება დღემდე არ მოეძებნება.
გოდონმა გამოთქვა მოსაზრება, რომ ატლანტისი მდებარეობდა ჩრდილო-დასავლეთ საფრანგეთის იმ ნაწილში, რომელიც ახლა დაახლოებით 100 მეტრის სიღრმეშია ჩაძირული. მისი აზრით, საფრანგეთის ეს საკმაოდ ვრცელი ნაწილი თავის დროზე აერთებდა ბრიტანეთსა და ისლანდიას და ჩაძირულა ბრინჯაოს ეპოქაში, ძველი წელთაღრიცხვით 3000 და 1200 წლებს შორის. გოდონი თავისი ჰიპოთეზის ჩამოყალიბებისას ბოტანიკის მონაცემებს ეყრდნობოდა, რაც საკმარისი არგუმენტი არ არის. ჩრდილოეთ ატლანტიკაში ოკეანის მიერ დაფარულ ტერიტორიის გამო უნდა ითქვას, რომ ეს გაცილებით ადრე, გამყინვარების შემდგომ პერიოდში მოხდა, ამიტომ ამას ყველაფერს ატლანტისის ბრინჯაოს ხანის კულტურასთან საერთო არაფერი აქვს. ატლანტისის ძებნა მე-20 საუკუნის 50-ან 60-ან წლებშიც ინტენსიურად გრძელდებოდა. ზოგიერთი მაშინ გამოთქმული ჰიპოთეზა თავისი არსით ფანტასტიურია. ეს თვისება სხვა თეორიებსაც არ აკლიათ, მაგრამ მათგან განსაკუთრებით გამოირჩევა გერმანელი იურგენ შპანუტის ბორდელუმელი პასტორის მიერ 1953 წელს გამოთქმული და 1965 წელს გამეორებული ჰიპოთეზა იმის თაობაზე, რომ ჩრდილოეთის ზღვაში გერმანიის კუნძულ ჰელჰოლანდიდან 50 სტადიონის დაშორებით 8 მეტრის სიღრმეზე წყალქვეშა ქედის ზემო ნაწილში, რომელსაც შტეინგურტს უწოდებენ, მდებარეობდა ატლანტისის მეტროპოლისი. იქ მართლაც ნახეს რომელიღაც დასახლების ნაშთები. იურგენ შპანუტს გერმანიის ნაპირებთან მდებარე ატლანტისის დაღუპვის მიზეზად მიაჩნდა ძველი წელთაღრიცხვით მეორე 1000 წლეულის მეორე ნახევარში მომხდარი ყველა კატასტროფის, ბუნებრივისა და ადამიანის მიერ გამოწვეულის ერთიანობა, რომელთა შედეგადაც მისი აზრით დაიღუპა მინოსური კრეტაც, ხეთების სახელმწიფოც, გაუკაცრიელდა ეგვიპტეც ძველი წელთაღრიცხვით მე-13 საუკუნეში. შპანუტს მიაჩნდა, რომ პლატონის მიერ ატლანტისის დაღუპვის შესახებ მონათხრობსა და ეგვიპტეში ყველანაირი უბედურების აღწერას შორის ეს ტექსტი თებეში ამონის ტაძრის სვეტებზეა ამოკვეთილი დიდი მსგავსებაა. იმავე ტაძრის კედელზე გამოსახულია ფარაონ რამზეს მესამის ბრძოლა ზღვის ხალხებთან. ამ უკანასკნელთან გარეგნობამ, მორთულობამ, იარაღისა და გემების ფორმამ, დიდი ფანტაზიის მქონე შპანუტს აფიქრებინა, ზღვის ხალხები ჩრდილოეთი ევროპიდან უნდა ყოფილიყვნენ, კერძოდ კუნძულ ჰელჰოლანდსა და შლეზვინგ-ჰოლშტეინს შორის მდებარე ტერიტორიაზე მცხოვრებნიო. რაც შეეხება ატლანტისის დაღუპვას, ცხადია, იქ იგულისხმება ჩრდილოეთ ზღვაში ჩაძირული ტერიტორია. ის ამის მიზეზად მიიჩნევდა ერთდროულად მომხდარ კატასტროფათა მთელ ჯაჭვს, კერძოდ ენტას, ჰეკლას, სანტორინისა და ბევრი სხვა ვულკანის ამოფრქვევას. ამას უმატებდა აგრეთვე ფაეტონის კომეტის ჩამოვარდნას მდინარე ერიდანში, რომელიც ერთი ვერსიით ჩრდილოეთის ზღვაში ჩაედინება. ცხადია, შპანუტი სწორედ ამ ვერსიას ეყრდნობა. ამ კატასტროფებმა თურმე გამოიწვიეს უზარმაზარი ტალღა, რომელმაც დაფარა ჰელჰოლანდთან მდებარე ატლანტისი. პასტორ იურგენ შპანუტის ჰიპოთეზა, როგორც მოგახსენეთ, ფანტასტიურია. ის არ დასტურდება მეცნიერებისათვის მისაღები არც ერთი არგუმენტით. ხოლო ის, რაც შპანუტს არგუმენტად ან რაიმე მოვლენისა თუ ფაქტის ახსნად მიაჩნია, უბრალოდ ღიმილის მომგვრელია. ასე მაგალითად, ის პლატონის დიალოგებში მოხსენიებულ ლითონის ორი ხალხს არც მეტი, არც ნაკლები ქარვად მიიჩნევს. სხვათა შორის ბერძნები ქარვას იცნობდნენ და მას ელექტრონს უწოდებდნენ.
შპანუტი კიდევ ერთ შეცდომას უშვებს, როცა ამონის ტაძრის კედელზე გამოსახულ მეომრებს ჩრდილოეთ ევროპიდან მოსულებად მიიჩნევს. იურგენ შპანუტს სურვილი ჰქონდა ატლანტისის გერმანული ვერსია შეექმნა, მას შეიძლება გაუგოთ. ხომ ათავსებენ ატლანტის შვედეთში ან საფრანგეთში და რა კი ასეა, გერმანიამ რაღა დააშავა? არაფერი. უბრალოდ უსაფუძვლო ჰიპოთეზების მომრავლებამ ატლანტოლოგთა ნაწილი აიძულა ატლანტისი ერთ ძველსა და საკმაოდ ცნობილ ადგილას ეძებნა. რამდენიმე ავტორმა გამოთქვა მოსაზრება იმის თაობაზე, რომ ატლანტისი აღმოსავლეთ ხმელთაშუა ზღვისპირეთში მდებარეობდა. მე-18-მე-20 საუკუნეებში ასეთი შეხედულება მნიშვნელოვან ტენდენციად იქცა. 1780 წელს ბარტოლომ გამოთქვა აზრი, რომ ატლანტისის ისტორია სოლონის გამონაგონია, რომელიც მოგვიანებით პლატონმა გამოიყენა. ამასთან მიაჩნდა ატლანტისის ამბავი ბერძენ სპარსელთა ომის ანარეკლია. პლატონმა ლეგენდად რომ აქციაო. ბარტოლოს ჰიპოთეზა წინააღმდეგობრივია, რადგან სოლონი ბერძენ სპარსელთა ომამდე ცხოვრობდა. ანაქრონიზმი ჰიპოთეზას აბუნდოვნებს, მაგრამ მნიშვნელოვანია თუნდაც იმით, რომ ლეგენდის წარმოშობის ადგილის ლოკალიზებას ახდენს, ანუ ლაპარაკია ეგეიდაზე. მე-19 საუკუნის 50-იან წლებში რუსმა აკადემიკოსმა ნოროვმა ასეთი მოსაზრება გამოთქვა. ჩვენი ვარაუდით ატლანტის ეკავა ხმელთაშუა ზღვის მთელი სივრცე კუნძულ კვიპროსიდან სიცილიამდე, რომლიდანაც ჩრდილოეთით იყო ტირენიის ზღვა, ანუ ტირენია. ეს სივრცე სრულიად შეესაბამება იმას, რაც პლატონმა განსაზღვრა ატლანტისისათვის. 1866 წელს ფრანგი ვულკანოლოგი ფუკე გათხრებს აწარმოებდა ეგეიდაში კუნძულ ტირასიაზე, ხოლო 1870 წელს ასევე ფრანგები გორსიე და მამე გათხრებს აწარმოებდა ტირსაზე და ტირასიაზე. მათი კვლევა-ძიებების შედეგად ნათელი გახდა, რომ თავდაპირველად დიდ კუნძულზე, რომლისგანაც სამი პატარა კუნძულია დარჩენილი, საკმაოდ მაღალი კულტურა არსებობდა და ვიდრე მისი ცენტრალური ნაწილი ზღვაში ჩაიძირებოდა, ვულკანური ფერფლით დაიფარებოდა. ამ სამ პატარა კუნძულზე აღმოაჩინეს სხვადასხვა ეპოქის არტეფაქტები, ქვის იარაღები, საფქვავი და სანაყი მოწყობილობა, აგრეთვე ოსპის, ქერის, მუხუდოს და ჩალის ნარჩენები. ყურადღებას იქცევდა სუფთა მინარევების გარეშე სპილენძისაგან დამზადებული ხერხი, აგრეთვე შინაურ ცხოველთა ძვლები. მიაკლიეს აგრეთვე საკმაოდ საინტერესო ფრესკებს. ყველაფერი ეს ადასტურებდა კუნძულზე განვითარებული საზოგადოების არსებობას. 1872 წელს ლუი ფიგუმ გამოთქვა მოსაზრება, რომ ატლანტისი ეგეოსის ზღვაში მდებარე გეოლოგიური კატასტროფის შედეგად დაღუპული კუნძული იყო და ის სანტორინი უნდა ყოფილიყო. ფიგუ ვარაუდობდა, რომ კუნძულის გადარჩენილ და პემზის ფენით დაფარულ ნაწილში პომპეის მსგავსად ვულკანურ ფერფლში დამარხულ ქალაქს იპოვიდა. 1879 წელს ლატრელი თვლიდა, რომ ატლანტისი საბერძნეთის ახლოს იყო საძებარი. 1909 წელს ფროსტმა გაზეთ ტაიმში გამოაქვეყნა ჰიპოთეზა იმის თაობაზე, რომ ატლანტისის შესახებ პლატონის მონათხრობი კრეტის მინოსური ცივილიზაციის ანარეკლი იყო. 1912 წელს მსგავსი შეხედულება გამოთქვა მაკენზიმ. ამ ჰიპოთეზებს სათანადო არტეფაქტების მოშველიება სჭირდებოდა. ეს ამოცანა თავისებურად, რადგან სულ სხვა მიზანი ჰქონდა გადაჭრა
ინგლისელმა არქეოლოგმა არტურ ევანსმა. ამის თაობაზე მეტად საინტერესო წერს გერმანელი ჟურნალისტი კერამი არქეოლოგიური აღმოჩენებისადმი მიძღვნილ თავის წიგნში. ევანსი კრეტაზე იმისათვის ჩავიდა, რომ დარწმუნებულიყო ერთი თავისი თეორიის სისწორეში, რომელიც საინტერესო დამწერლობას შეეხება. აქ ის დიდხანს დარჩენას არ აპირებდა. კუნძულზე მოგზაურობის დროს ევანსმა ყურადღება მიაქცია ქვაღორღის უზარმაზარ გროვებს და ნანგრევებს, რომელთაც თავის დროზე ასე მიიზიდეს და გაიტაცეს შლიმანი. და აი ერთ მშვენიერ დღეს მან გვერდზე გადადო თავისი თეორია დამწერლობაზე და ხელში აიღო წერაქვი. ეს იყო 1900 წელი. ერთი წლის შემდეგ მან გამოაცხადა, სულ მცირე კიდევ ერთი წელი მჭირდება ყველაფერი იმის გასათხრელად, რაც შეიძლება საინტერესო გამოდგეს მეცნიერებისთვისო. მაგრამ ევანსი შეცდა. მეოთხედი საუკუნის შემდეგაც იგი იმავე ადგილას თხრიდა. კრეტის მიწას წერაქვი რომ დაჰკრა, ევანსი გამოცანების კუნძული დახვდა. ევანსმა აქ ნამდვილი საოცრებანი ნახა. აქ უცხოვრია ხალხს. შლიმანმა მხოლოდ მისი კოლონიების ნაშთებს მიაკვლია, რაზეც მანამდე არაფერი იცოდნენ. თუ არ ჩავთვლით იმას, რასაც ლეგენდები გადმოსცემდნენ. ეს ხალხი ჩანს სიმდიდრესა და ავხორცობაში იხრჩობოდა. ეტყობა თავისი განვითარების მწვერვალზე მას მიუღწევია იმ საბარიტული დეკადანსისათვის, რომელიც თავის თავში კულტურის მომავალ დაცემასა და რეგრესს შეიცავდა. ასეთი გადაგვარება შეეძლო გამოეწვია მხოლოდ ეკონომიური განვითარების უმაღლეს დონეს. მაშინაც ისევე როგორც ახლა კრეტა ღვინისა და ზეთისხილის ქვეყანა ყოფილა. ის იყო ვაჭრობის, უფრო ზუსტად საზღვაო ვაჭრობის ცენტრი. როდესაც ევანსმა გათხრები დაიწყო, უმდიდრეს სასახლეს არავითარი ზღუდეები არ იცავდა. მაგრამ სულ მალე ყველაფერი გასაგები გახდა. ციხის კედლები მხოლოდ თავდაცვითი ნაგებობაა. სავაჭრო საწყობებსა და ვაჭრობას კი უფრო ძლიერი დაცვა სჭირდებოდა. ასეთი საფარი იყო მთელ ზღვაზე გაბატონებული კრეტის ძლევამოსილი ფლოტი. ზღვიდან ეს ქალაქი ალბათ ისე მოჩანდა, როგორც ზღვის მარგალიტი, ცის ლაჟვარდში ჩასული გემა. მისი თოვლივი თეთრი კედლები, კირქვის სვეტები სიმდიდრისა და სიუხვის ნათელს ასხივებდნენ. ევანსმა ნახა საკუჭნაოები, აქ-იდგა მდიდრული ორნამენტებით შემკული უზარმაზარი ჭურჭლები, პითოსები, ოდესღაც ისინი ზეთით იყო სავსე. მათი ნატიფი ორნამენტი ტირნიტში ნაპოვნი ჭურჭლის ორნამენტს ჩამოჰგავდა. ევანსმა არ დაიზარა გამოეთვალა საკუჭნაოს ყველა პითოსის საერთო ტევადობა. 75,000 ლიტრი. ასეთი ყოფილა სასახლის მარაგი. ვინ სარგებლობდა ამ სიმდიდრით? ევანსი მალე დარწმუნდა, რომ ყველა მისი მონაპოვარი ერთ ეპოქას როდი ეკუთვნოდა, არც კედელი იყო ერთი და იმავე ხანისა და არც მთელი კერამიკა, არც ქაშანური და არც ნახატები. მაშინ მან დაკვირვებით შეისწავლა ეს 1000-წლოვანი ცივილიზაცია და გაერკვა კიდევაც მასში. ევანსმა იგი პერიოდებად დაჰყო. ადრე მინოსური, ძველი წელთაღრიცხვით მესამე-მეორე 1000 წლეული, შუა მინოსური, დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით 1600 წლამდე და გვიანი მინოსური, რომელიც ყველაზე ხანმოკლე იყო და დამთავრდა დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით 1250 წელს. ევანსის ამ დაყოფას დღესაც არ დაუკარგავს თავისი მნიშვნელობა. ის რაც არტურ ევანსმა აღმოაჩინა მრავალწლიანი გათხრებისას, იყო კუნძულ კრეტის მინოსური კულტურა, რომელსაც სამართლიანად შეიძლება ვუწოდოთ პროტოევროპული კულტურა, რომელიც 4000 წელზე მეტი ხნისა იყო.
კრეტაზე ევანსმა აღმოაჩინა უზარმაზარი სასახლეების ნაშთები, უამრავი არტეფაქტი, რომლებიც ნათლად მეტყველებს იქ არსებული დიდი კულტურის შესახებ. არტურ ევანსმა, ისე რომ ამას არ ფიქრობდა, მეტად მყარი საფუძველი შეუქმნა იმ ატლანტოლოგების ჰიპოთეზას, რომლებსაც ატლანტისი ეგეიდაში ეგულებოდათ. ახლა ამ ჰიპოთეზის მხარდამჭერებს საშუალება ჰქონდათ მხოლოდ კი არ წარმოედგინათ, თუ როგორი იქნებოდა რეალური ატლანტისის კულტურა, არამედ ის საკუთარი თვალით ეხილათ. ევანსის მიერ კრეტაზე დაწყებული გათხრებიდან რამდენიმე წლის შემდეგ ბალჩმა ამერიკელმა გეოგრაფმა კრეტაზე გათხრებს რომ აწარმოებდა, გამოაქვეყნა ჰიპოთეზა, რომლის მიხედვით პლატონი, როცა ატლანტისის შესახებ წერდა, კრეტაზე არსებულ მინოსის უძლიერეს სახელმწიფოს გულისხმობდა. ეს სახელმწიფო ძველი წელთაღრიცხვით 1200 წლის ახლო ხანებში გაანადგურეს ათენელებმა და მათმა მოკავშირე ეგვიპტელებმაო. თეზევსისა და მინოტავრის ბრძოლის ამბავი ამომის მითოლოგიური მონათხრობია. ატლანტისის ჩაძირვას ზღვის უფსკრულში ის კრეტის სახელმწიფოს ალეგორიად მიიჩნევდა, ხოლო ჰერაკლეს სვეტები მისი აზრით იყო უსახელო კლდეები ეგეოსის ზღვაში. თუ დაუკვირდებით ამ ჰიპოთეზას, დავინახავთ, რომ ავტორი ცდილობს მაქსიმალურად მოიცვას საკითხი და პასუხი გასცეს ყველა შესაძლებელ კითხვას, თუმცა აშკარაა, ბალჩი არგუმენტების ნაკლებობას განიცდის. 1925 წელს ფესენდერმა გაიმეორა ეგეიდაში ატლანტისის არსებობის ჰიპოთეზა. იმავე წელს ბუტავანდტმა მხარი დაუჭირა ატლანტისის ხმელთა შუა ზღვაში არსებობის იდეას. 1948 წლის 24 ნოემბერს საბერძნეთის ანთროპოლოგიური საზოგადოების სხდომაზე ცნობილმა არქეოლოგმა პროფესორმა სპირიდონ მარინატოსმა მხარი დაუჭირა შეხედულებას იმის თაობაზე, რომ პლატონის მონათხრობი მოვლენათა თავისებური ასახვა იყო და გამოთქვა შემდეგი მოსაზრება. ტირის კატასტროფამ, ბუნების კატაკლიზმათა შედეგად მომხდარმა და იმავდროულად ეგვიპტიდან კრეტელთა გაუჩინარებამ წარმოშვა მითი ვრცელი და აყვავებული მიწის ზღვის უფსკრულში დანთქმის თაობაზე. იტალიიდან ხალხთა შემოჭრას ლეგენდა ასევე ატლანტებს მიაწერს. ლაპარაკია ეგრეთ წოდებული ზღვის ხალხებზე, რომლებიც არაერთხელ დასხმიან ეგვიპტეს ჩვენს ერამდე 1300 და 1167 წლებს შორის, ვიდრე ბოლოს რამზეს მესამის მიერ არ იქნენ განადგურებულნი. ეს ზღვის ხალხები ძირითადად აქაველები, დანაელები, ტირენიელები, სიცილიელები და სარდინიელები იყვნენ. მათი საბერძნეთზე თავდასხმის წარმატებული მოგერიება და საისელი ფარაონების დაქირავებული იონიელი მეომრების სიმამაცე გახდა საფუძველი ათონელთა ლაშქრის უძლეველობის ლეგენდისა. ყველა ეს ფაქტობრივი მოვლენა ხდებოდა 900 წლის განმავლობაში, 1500 და 500 წლებს შორის ჩვენს ერამდე და ყველა ისინი ჩართულნი აღმოჩნდნენ ერთ ისტორიულ მითში. ეგვიპტელებმა იმავე გზით შექმნეს საკუთარი ლეგენდა, სადაც ფარაონ სეზოსტრის მიაწერდნენ ქმედებებს, რომლებიც სინამდვილეში რამდენიმე ასწლეულის მანძილზე ხდებოდა. ბერძნები ასევე მოექცნენ მინოსს. სპირიდონ მარინატოსი მეტად საყურადღებო მოსაზრებას გამოთქვამს ატლანტისის მითის შექმნასთან დაკავშირებით. მისი მსჯელობა ეფუძნება ძველი წელთაღრიცხვით მეორე 1000 წლეულის მეორე ნახევრის და პირველი 1000 წლეულის პირველ ნახევარში მომხდარი მოვლენების ანალიზს და ამ მოვლენათა შორის იმ ურთიერთკავშირის დანახვას, რაც საბოლოო ჯამში ერთ ამბად გაერთიანდა. ბუნებრივია,
მთავარია კატასტროფა თუ კატასტროფები ეგეიდაში, რამაც ბოლო მოუღო კრეტის მინოსურ კულტურას, აგრეთვე პასიონარული ბიძგის შედეგად ამოძრავებული აპენინისა და ბალკანეთის ნახევარკუნძულებისა და მიმდინარე კუნძულების ხალხების ექსპანსია აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში, კერძოდ კი ეგვიპტის წინააღმდეგ, იონიელი დაქირავებულების წარმატებული ბრძოლა ამ ეგრეთ წოდებულ ზღვის ხალხებთან არის ის სამი ფაქტორი, რომელმაც წარმოშვა ატლანტისის ლეგენდა. და ბოლოს გავეცნოთ იმ ავტორების მოსაზრებას, რომელთა წიგნიდანაც მოვიხმეთ პროფესორ მარინატოსის ციტატა, ოღონდ ვიდრე გალანაპოლუსისა და ბეკონის შრომას შევეხებოდეთ, უნდა გავიხსენოთ ატლანტოლოგთა მიერ შემუშავებული მოთხოვნილებები, რომელთა არსებობის შემთხვევაში შესაძლებლად მიაჩნდათ ატლანტისის არსებობის სავარაუდო ადგილად ჩაეთვალათ ესა თუ ის ტერიტორია. პირველი, იქ უნდა მოიპოვებოდეს შავი, თეთრი და წითელი ფერის ქვები. მეორე, იქ უნდა ბინადრობდნენ სპილოები. მესამე, იქ შემორჩენილი უნდა იყოს კონცენტრული არხებისა და მიწაყრილების კვალი. მეოთხე, უნდა ყოფილიყო ხარების მსხვერპლად შეწირვის ტრადიცია. მეხუთე, იქ უნდა შემორჩენილიყო რაიმე კვალი ისეთი სტიქიური უბედურებებისა, როგორებიცაა მიწისძვრა, ვულკანის ამოფრქვევა ან წყალდიდობა, მომხდარი 12,000 წლის წინ. ერთი შეხედვით ცხადია, ძნელი იქნება დედამიწაზე ისეთი ადგილის მოძიება ყველა ამ მოთხოვნას რომ აკმაყოფილებდეს, მაგრამ გალანოპულოსმა და ბეკონმა მათი დიდი ნაწილი კუნძულ სანტორინსა და კრეტაზე აღმოაჩინეს. ამ გზით გააგრძელეს და განავითარეს ის მოსაზრებები, რაც ოდესმე ამ კუნძულებისა და ატლანტისის იგივეობის შესახებ ამა თუ იმ ფორმით იყო ნათქვამი და 1970 წელს გამოსცეს ზემოთ უკვე ციტირებული წიგნი ატლანტისის ლეგენდის მიღმა ჭეშმარიტება. ეს ნაშრომი მრავალმხრივ მნიშვნელოვანია, რადგან მასში ყურადღებას იქცევს ის არგუმენტები, რომელთა მეშვეობითაც ავტორები ცდილობენ თავიანთი ჰიპოთეზის სისწორის დამტკიცებას. ამიტომ აუცილებელია გავეცნოთ რამდენიმე მოსაზრებას მათი წიგნიდან. რამდენადაც მკითხველისათვის ცნობილია, პრობლემა ისაა, რომ ჩვენ პლატონის მონათხრობი ისტორიულ მოწმობად მიგვაჩნია და არა ფანტაზიის ნაყოფად ან ლეგენდად. ჩვენ დავამტკიცეთ უტყუარი ფაქტებით, რომ მის მიერ აღწერილი მოვლენები უნდა მომხდარიყო ბრინჯაოს საუკუნეში, ანუ 2100 და 1200 წლებს შორის ჩვენს ერამდე. ჩვენ დავადგინეთ, რომ ძველი მეტროპოლია და სამეფო ქალაქი იყო ორი განსხვავებული, განცალკევებული ტერიტორია. ამასთან პირველი წარმოადგენდა პატარა, მრგვალ, დაახლოებით 5,75 მილის რადიუსის მქონე კუნძულს. მეორე კი დიდი ტერიტორიის ქვეყანას. ჩვენ დავამტკიცეთ, რომ გეოფიზიკის თვალსაზრისით ატლანტისი არ შეიძლება ყოფილიყო ატლანტის ოკეანეში და უბრალოდ არ შემდგარია ყველა ის თეორია, რომელიც ზღვაში მისი მოულოდნელი გაუჩინარების ახსნას ცდილობს. ჩვენ შევძელით დაგვედგინა, რომ ძველი ატლანტისის არსებობის ერთადერთი ლოგიკურ ახსნას დაქვემდებარებული ადგილი აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთშია და რომ ჰერაკლეს სვეტები გიბრალტარის სრუტესთან არ უნდა გავაიგივოთ და ბოლოს ჩვენ ვამტკიცებთ, რომ აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში ბრინჯაოს ხანაში ადგილი ჰქონდა გიგანტური მასშტაბის ვულკანურ აქტივობას, რომლის ცენტრი იყო კუნძული სანტორინი და რომ ამის შედეგად ზღვაში მოულოდნელად ჩაიძირა
დასახლებული მრგვალი კუნძულის ცენტრალური ნაწილი. ამრიგად, ჩვენ სრული საფუძველი გვაქვს იმისათვის, რომ სანტორინი გავაიგივოთ ატლანტისის ძველ მეტროპოლიასთან, რაც მტკიცდება მთელი რიგი უჩვეულოდ საინტერესო და საფუძვლიანი მტკიცებულებებით. პლატონი არსად პირდაპირ არ ამბობს, რომ მეტროპოლია ვულკანზე იყო აგებული, მაგრამ აღწერილობის მიხედვით ეს ხანგრძლივი ვულკანური უმოქმედების პერიოდში მყოფი დიდი ვულკანური კუნძულია. პლატონი ამტკიცებს, რომ აკროპოლისი კუნძულის ცენტრში მაღალ ბორცვზე იდგა, ნაყოფიერი დაბლობის გვერდით. მისი პლატონის სიტყვებით მსოფლიოში საუკეთესოსი. საყოველთაოდ ცნობილია, რომ ყველაზე ნაყოფიერი ვულკანის ხანგრძლივი უმოქმედობის გამო გამოფიტული ვულკანური ნიადაგებია. ამას გარდა პლატონი აღწერს რა ატლანტთა სახლებს, ის ლაპარაკობს თეთრ, წითელ და შავ ქვებზე, რითაც ისინი იყო აგებული. წითელი და განსაკუთრებით შავი ქვები ფრიად დამახასიათებელია ვულკანური მოქმედების რაიონებისათვის. ტირზე კი, სანტორინის ჯგუფის ყველაზე დიდ კუნძულზე და ძველ სტრონგილე სანტორინის ყველაზე დიდ გადარჩენილ ნაწილზე ტიპური წითელი, შავი და თეთრი კლდეებია. ამასთან უკანასკნელი წარმოადგენს თეთრ კირქვას, რომელიც გვხვდება ილია წინასწარმეტყველის მთასთან. თავდაპირველად ვულკანამდელ კუნძულზე, რომლის გარშემოც მთელი დანარჩენი კომპლექსი წარმოიშვა.